მოგესალმებით ჩვენო თანამებრძოლებო ძალიან მიხარია რომ ამდენ გულანთებულ ადამიანს ხედავ დღეს აქ ძალიან მიხარია რომ ვიმყოფები დღეს თქვენთან ერთად სამეგრელოს ამ ულამაზეს ქალაქში ზუგდიდში მე ამ რეგიონთან განსაკუთრებული სიყვარული მამოძრავებს და სიყვარული გამაჩნია ნახევრად მეგრელი ვარ დედით მეგრელი ვარ და ბატონმა მამუკამ ძალიან ბევრი ისაუბრა თუ რა უნდა გაკეთდეს რა პროექტი